ორიათას წლიდან 2011 წლამდე თითქმის სულ სისტემატურად თამაშობდი, ანუ მსოფლიოს ჩემპიონატი რო ჩავატარე, იმის მერე მივიღე ტრავმა, მუხლის ტრავმა მივიღე, ჯვარედინა გავიწყვიტე და ცოტა ისე ვერ დაუბრუნდი, როგორ ვთქვა, აი როგორი ფორმაშიც ვიყავი, თქვათ 2011 წლამდე. ამას მოყვა ის, რომ რამოდენიმე თამაშებში ვერ ჩამოვედი, გუნდმა არ გამომიშვა, რაღაც პრობლემები იყო. რაც შეეხება, მე მოდიოდა 2015 წელი. 2015 წელს ერთად ვიყავით ანტონ მოსამზადებელზე. მანამდე მილტონ ჰეიგი სულ ჩამოდიოდა ხოლმე საფრანგეთში და ესე ვჯდებოდით, ვლაპარაკობდით თუ რა იყო ჩვენი მიზანი 2015 წელს. ეხლა როგორ გითხარო, ის შეპირებული იყო, რომ მე წამიყვანდა მსოფლიო ჩემპიონატზე, მაგრამ რაღაც იმედებს ყოველთვის იმედებს მაძლევდა, რომ შენ ხო ისეთ ასაკში ხარ, ეხლა უნდა გამოადგენ ნაკრებს, ესეთ გუნდებში გაქნა თამაშები და ყოველთვის ისე იყო, რომ მე ვიყავი, რომ აი ერთი სული მქონდა, როდის დაიწყებოდა 2015 წლის მსოფლიო ჩემპიონატი. Ну, ეხა ისე მოხდა, თუ ესე მოხდა, 2015 წელს არ წამიყვანეს მსოფლიოზე, გამომიშვეს. რა თქმა უნდა, ძალიან აწყენი ვიყავი. წამოვედი მაშინ ტულუზაში ვთამაშობდი, წამოვედი ტულუზაში და დაახლოებით ორი კვირის მერე მირეკავდნენ, რომ თან ისე გამოგიშვეს რაღაც. ხო, ანუ დიდი უპატივისცემა. ხო, ანუ არაფერი არ უთქვიათ რა, ეს გამომიშვეს. ვარცებობს ორი გზა. საერთოდ მაკითხვაზე რომ მეკითხები, ანუ რატო არ თამაშო, რატო აღარ თამაშო ნაკრებში, აი აღარ მინდა რომ ავხსნა, რომ რატო არ თამაშო, უბრალოდ დღეს მინდა რომ თქვა, რატო არ თამაშო, იმიტომ არ თამაშო, რომ ნაწყენიც ვარ. იმიტომ ნაწყენო, ძალიან ცუდად გამომიშვეს 2015 წელს. და რასაც ვიძახთი, ანუ როცა გამომიშვეს ორ კვირაში ზურაბჟვანია დაიმტრა, ტრავმა მიიღო და დავით კუბრიაშვილიც დაიმტრა. და მაგ დროს დამირეკეს, რომ ჩამოდიო და აი მაგ დროს უკვე ისე გაბრაზებული ვიყავი, რომ უკან ნაღდათ ვერ ჩავედით, თუმცა დღესაც კი გულში მაქვს, რატო არ ჩავედი და რატო არ ვითამაშე თუნდაც იმ ზელანდიასთან 2015 წელს.